ბრძოლაში მომიწვიეს ახარა Brawl Stars-ის შექმნელმა, რომ ანუ გინდა თუ არა Brawl Stars რობოტები ანადგურებენო და ჩვენი რობოტი მტრებიო რა, ზოგი თქვენი ბრაულერი, ანუ Brawl Stars-იდან არის და გვიღალატესო რა მეგობრებო და ლუკა ახლა იტყვით რატო არ არის აქ რა? რადგან მეშინიაო მაგ ბრძოლაში წამოსვლაო და არ წამოვიდა რა, ნუბი ვარო და არ წამოვალო რა. კაი ხო ნუბი არ ვარო, მაგრამ მეშინიაო მოკლედ რა, რო დავმარცხდეთო მერე რა ვქნაო. მერე მე მეჩხუბებიანო და გამაგდებენ სამსახურიდანო და არ მინდაო. და Brawl Stars აღარ ვეღარ ვითამაშებ მაგათ გამო, ამიტომაც არ წამოვიდა და მარტო მომიწევს დაცვა და ვიღაცებთან ერთად თამაში. ამიტომაც დავიწყოთ ხომ ასე და ნახოთ აბა. ახლა ვიღებ მეორე ვიდეოს. პირველი ვიდეო დაიდება დილით, მეგობრებო. ხო. რაღაც ჩემი რობოტი უნდა შევიდეს შიგნით. თორემ ცუდი ამბები ატყდება ახლა. ეგა ჩემი რობოტები შევიდნენ უმაგრესი. ამბავი. ძალიან მარტივად ვამარცხებთ, რადგან ეს რობოტები არიან ძალიან ადვილი მოსაგები რა. ანუ ვინმე თუ გიღალატებდა, ბევრს არ იმაშვებოდი, ვასწავლიდი მეგობრებო რა. გვასწავლიდა რა და ანუ ვინც მართლა თქვა რომ არ გვიღალებ და არ გვიღალატებდნენ დაიფიცეს. ხო და ვინც არ დაიფიცეს და ახლა იქნება და მართლა გიღალატოთო რა ვქნათ მერეო და არ დაიფიცეს და ბევრსაც არ ავარჯიშებდნენ და ვინც დაიფიცა მაგათ ავარჯიშებდნენ ახლა. მე არც ვიყავი, უბრალოდ Brawl Stars-ის შექმნელმა თქვა. ხო რა. ჩემი ძმა გვერდზე ზის. და ვთამაშობ Roblox. და Roblox თამაშობს და Roblox-მა მოიწვია, რადგან Roblox-ში ეს Roblox-ში პარკური უნდა გაიაროო, თორე გეკითხავთო სახლშიო და ვივლი. არა, ანუ უთხრეს რა, გეტყვით ახლა რა უთხრეს რა. ანუ იცოდე, დაგვეხმარეო, პარკურს თუ გაივლი, ჩვენ მოგცემთ 500 რობუქსო, მაგრამ რო არ მიცენ, ლუკა წაშლის რობუქს არ რობლოქს არ ვიცით ზუსტად, მაგრამ Roblox არ წავშლი მეგობრებო. უბრალოდ ისა რა ქვია, მოიწვიეს დახმარება უნდოდათ ერთ რამეში რა. მხოლოდ ამ თამაშს დავბლოკავ. ანუ მოიწვია ამის Brawl Stars-ის შექმნელმა, რადგან უნდოდათ დახმარება და ახლა გეტყვით რატომ. რატომ და Brawl Stars-მა ხო აქ შემოგვიტია. Brawl Stars შეიჭრა რა, Brawl Stars-ის ჰაკერები და შეიჭრნენ Roblox-ში და დაჰაკეს მთლიანი Roblox-ი მეგობრებო. ამიტომაც ხო. ახლა Brawl Stars-ზე ცუდს რომ ვამბობ არა, მაგრამ Brawl Stars-ის იმეებმა გვიღალატეს მეგობრებო და რა ვქნათ? ხო, მეგობრებო, Brawl Stars-მა გვიღალატა. ანუ თვითონ Brawl Stars-მა არა, აი იმეებმა, აი ჩვენმა მტრებმა. პრო მოთამაშეებმა გვიღალატეს. არა და რა მაგრები იყვნენ რა ხო. მე აი ხა აი რომ ესროლა მაგას ვავარჯიშებდი სულ მეგობრებო, ეგ იყო ჩემი მოსწავლე. გოჯო სატოროსავით ვექცეოდი, ისეთი კაი მოსწავლე იყო მეგობრებო. იუჯი ქვია მაგას. დიქტატორი იუჯი. იუჯი ჰაკერი. არა, დიქტატორი იუჯი ჰაკერი. ლუკამ უფრო იცის რა, ლუკამ მასწავლა ეგენი. მეორე სუკუნა. აუ სუკუნა იქ არა ნარუტოში? არა, სუკუნა არა ნარუტოში. მეცნობა რა. ჯუჯუტსუ კაისენი არც გაქვს შენ ნაყურები, არც ლეველინგი არ გაქვს. ესეც არ გაქვს, არც ნარუტო არ გაქვს. ნარუტო ადრე ვუყურე მეგობრებო, ყველა სერია მაქვს ნაყურები. მეც ყველა სერია მაქვს. კი, აბა რა. ძმაო, ანიმეებს უყურებ სავსეს. ხო და ხო, მაგრამ ბევრი ვიდეო, ბევრი ნაწილი აქვს იმას რა და არ ვიცი პირველი რომელი. რა? ჯუჯუტსუ კაისენი? არა, ნარუტო. უმეც ვერ ხვდები. ბა, ნახე რა დააწერა. განგსტერია იმენა. თეის რაღაც დააწერა? გავქრეთ? ჩავქრეთ. გავქრეთ? ჩავქრეთ. მოკლედ მეგობრებო, ეს მეორე ბრძოლა. ცოტა რთული იქნება და მერე ეფუტბოლში აწუხებენ ხალხსო და მაგაშიც მინდა დახმარებაო და მერე აღარ შეგაწუხებთო და მანდ არიან სო და მერე თუ კიდე მოვიდნენ,ო დაგიძახებთ ისე ვთქო და მეთქი კაი არაა პრობლემა, Brawl Stars ძალიან მიყვარს და ვთამაშობ ხოლმე თქო. და ძალიან კაიო და იმედია კიდე შევხვდებით და იმედია კიდე გვეწევითო რა და გვეწვევითო რა და მეთქი კარგით თქო რა და მოვალ კიდე თქო. აი უყურეთ აი ბუშტს, ჩემი ძმა ასწავლიდა. მე ვარ გოჯისეტურო. გოჯისატურო არა, გოჯოსატურო. გოჯისატურო. გოჯისატურო არა, გოჯოსატურო. გოჯისატურო ქვია. გოჯისატურო. ვარა გაგვიტეხეს. ეს ბრძოლა წავაგეთ? სამწუხარო მეგობრებო, ეს ბრძოლა წავაგეთ და იპყრობენ ნელ-ნელა Brawl Stars, მაგრამ კიდევ ებრძოლებიან სხვები და იმათმა სამი ბრძოლა მოიგეს, ჩვენ ორივე წავაგეთ და იმათმა ახლა გამოასწორებენ, იქაც მივლენ და იმედია მაგებსაც მოიგებენ და ო, ალო? დიახ, დიახ. კი. მოიგეს მეგობრებო, ეგ ბრძოლაც მოიგეს. დემონების მკვეთი ხმალიც მაქვს მე. ეგ ბრძოლაც მოიგეს მეგობრებო და აი ეხა ამ ბრძოლას ჩვეულებრივად მოვიგებთ და იცოდე ეგ ბრძოლა მაინც მოიგეთ, რომ შემდეგ დაგიძახოთ თქო, დაგიძახოთო და სულ მანდ იმას იზამთ, იმას სულ მაგას დაიცავთ, ახლა მაგას თუ მოიგებთ თქო, რადგან ის ძალიან დიდი ტურია და თან ძალიან დიდხნიანი და თან რთულია რა, რობოტები მანდ გირტყავენ და ყველა თითქმის მანდ გირტყავს. მერე ამის მერე ახლა თუ მოვიგებთ ამას, უნდა წავიდეთ ყინულის ჰოკეიში. მეგობრებო, თქვენ თუ იცით შორ ლეველინგი და თუ ელოდებით მესამე სეზონს, ეგ გამოვა 2028-ში. მესამე სეზონი ხო გამოვიდა? არ გამოსულა მეორე. ა გოჯო სატუროში გამოვიდა? არა, არა, სოლო ლეველინგი. სოლო ლეველინგში უნდა გამოვიდეს. ეგ არის. ესეც მოვიგეთ მეგობრებო, ძალიან კაი. მოკლედ აქაც მტრები მოვიშორეთ და ბრაულ ჰოკეიში ორი ხელი გვაქვს, ორი შემოტევა მოდის, ერთი ახლა და მეორე მოდის მაგის მერე ხუთ არა, მაგრამ სამ წუთში ეგრევე მან გაჩნდებიან, რადგან ხო რა, ხუთ წუთში რა. ამიტომაც მალე-მალე უნდა ვიმოქმედოთ. ლავა. აუ ის რას აკეთებს თავას? ლა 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 ლავა. Chicken. რა ნუბები არიან მეგობრებო? რას ახლა ამოძრავდა, კაი, ტუალეტში იყო მგონი გასული. ვინა? მე რავი ვიღაცა იყო და ძლივს გამოძრავდა. მე ფუტბოლი არის ყველაზე მაგარი ფეხბურთის თამაშიო ვარიკო და. არა! არა, უზრეს ერთი გოლი იყო მეგობრებო. კაი, გვიგებენ რა. უკვე გვიგებენ მეგობრებო და არ უნდა მოვაგებინოთ ჩვენ მტრებს. რადგან ბრაულ სტარი უნდა დავიცვათ, თორემ გაანადგურებენ უკვე და ეს წეღან ხომ მოვიგეთ და ეს ჯერ ახლა პირველი ბრძოლაა რა, მეორე ბრძოლაც მოდის და უფრო ძლიერები არიან. აუ, შეიძლება უფრო სუსტები იყვნენ, ახლა ძლიერები არიან. ცოტა ძლიერები არიან, არ არიან ახლა ისე ძლიერები. თან აქ სამი ხელი უნდა მოვუგოთ მეგობრებო რა და აგე უკვე მესამე მეორე შემოტევა და ეს გავიტანეთ. ვუგებთ მეგობრებო ამასაც. და ესეც გაიტანე მორტის. ხო და მეგობრებო, დავიწყოთ ახლა რა, თორე მოგვიგეს უკვე რა, მათმა ძალიან მაგრად მოდიან წინ და იმათმა ხო ბომბი აგვიფეთქეს და ვერ გავიტანეთ და ეს შელი რას აკეთებს? პასი მაინც მოგეცა, მაგრამ მოუკვდი რაღაცნაირად მოეცა. ვახ! ჩემი კაი მამარდაშვილი ვარ. მამარდაშვილი თუ იმენა ბრაულ სტარში ჩემი. მამადაშვილი, მაგრამ მიყვარს. მაგარი ფეხბურთელია, მამადაშვილიც კარგია. შენ მამარდაშვილი ფორ მე კარი ვარ, მაგრამ მიყვარს. მე კარი არ ვარ, მე მინდა კარატეზე შესვლა. ხო და მერე ცემო ხო სკოლაში ვიღაცები. თვითონ ცემაში ვიცი. ახლა ტყუილა არც იმოძმა. არ გაივარჯიშე ხელები. ბო ჩემი ბუბას ხელს წავაკავებენ ეგრე კარატე. ნიკოლოზი? ვაიმე, მიშველეთ! ნიკოლოზი. Oh my gosh, bro. Oh my gosh. ჩემ კლასას. გაიტანე. მოვიგეთ. მეორე ბრძოლა მოდის, მეგობრებო. ეგ არის, მოვიდა მეორე ბრძოლა. ალო, მოდიან? აუ, უკვე აქ არიან, ტყიდან გამოდიან, მეგობრებო. ტყიდან. აუ. აუ, ბომბები ჩამოაგდეთ რა. ეგ ჩამოაგდეს და ცოტანი არიან ახლა რა, მეგობრებო, ნახეთ. მაგრამ როგორც გითხარით, ნახე უკვე ძლიერები, ნახეთ. 10 კაცი ყავს იმა, 10,000 კაცი ყავს იმას მოკლული, იმას 3000 და მეგობრებო, Roblox-მა დამიმო. არა ბიჭო, Brawl Stars ჰაკერები შემოვიდნენ და მაგ პარკურის მაღლა არიან ეგ ჰაკერები და მეფეები არიან და უნდა ავიდეს ლუკა მაგ პარკურზე რა. ვერ ავედი მეგობრებო. სამწუხაროდ ლუკა აგებს ახლა Roblox-ში. მეგობრებო, ჩამომაგდ. წავიდა. ჩამომაგდეს. ვაიმე, იმენა, ყველა ბურთი მიავიყე და ჩემი. რა გავაკეთე? გული დამწყდა იმენა. ბურთები ავიღე, არ ვჩერდებოდი იმენა. გიჟივით მივდიოდი და რა გავაკეთე? What the ახლა ჯერ ცოტა ცუდი სიტყვაა, მაგრამ არ შემიჯნოთ მეგობრებო. ბიჭო, რაღა არ გადაიტენა, რა იყო? მაგას მერე ჩემი ფურცლები გიდეს უნდა გამოიღო, რომ გადატენო. ძლივს გადატენა დაინახეთ. მამარ დავარ ორი ბურთი ზედიზედ ხო არ გადაუ. როცა გეტყვი მერე უნდა ქნა რა. დაწერე დავალებები. მიდით რა. აუ მეგობრებო ძალიან ძნელი მოსაგებები. მართლა ანუ არ ვხუმრობ რა. შეიძლება თქვენ გეგონოთ ამათ ვერ უგებთ ან რაღაცა. ანუ მართლა ძნელები. ნახე მამ კარში აღარ ვიდგე იქი და ბადუში ჩემო ძმა უბრალოდ აი ისაა ჩვევა ეგეთი რომ აი ხო რა. ნახე ახლა უკან წამოვა ბურთი რა, ხო ვთქვი? ან აიღებდნენ ან რაღაცა ეგეთი აი ჩემ გარეშე რა ეშველებოდათ ახლა ამათ. Brawl Stars პრო როა შემოსული. მოკლედ ამ ხელს ვაგებთ და იმედია ისინი მოვლენ. აუ მირეკავენ, ორი წამი ვერ უპასუხებ ახლა. ალო, ალო, ხო. ბიჭო, რა ხდება? აუ ისინი აღარ მოდიანო ის ვინც მოიგებს მერე ამათთან და ხო რა, ეს ხელი უეჭველი უნდა მოვიგოთ. 7 წამში. აუ კიდე მირეკავ. რა? ალო. ერთი კაცი კი არა, სამნი დარჩა. ოთხნი მოდიან. აუ მეგობრებო, ისინი დააკლეს რა ჯარი ჩვენიანებს და უკვე მოდიან ძალიან ცოტანი. ლუკა. მიდი. აქ. აქ აი. აქეთ. არა. ძალიან ნელაა ჯერ. მეგობრებო, ძალიან იმაშვება ეს ბავშვი ცუდად. სამი არ უნდა დააჭირო თორე ვერ გავშვები. სამი არ უნდა ეზოც. შენ ქენი, ყველა ჯერ შენ. აუ ბიჭო რა სამი დააჭირე. ე 30 ის მოც. და ესეც 3000. აა ო, ამაზე აღარ მიგდებს არც და მოკლედ გემშვიდობებით მეგობრებო, იმედია კაი ვიდეო გამოვიდა და შემდეგ ისევ გადავიღებთ და იმედია მართლაც კაი ვიდეო გამოვიდა და დაგათვალიერებინებთ კიდევ ერთხელ ლუკას აკაუნტს და შემდეგ რანკედს მე და ლუკა ავიყვანთ აუცილებლად გოლდამდე დაგვაკლეს ძალიან რა და გოლდამდე ან დაიმონდამდე და მე ახლა გაჩვენებთ სანამდე ყავს ზუსტად რა, მე მყავს გეტყვით. აი აგერ ვარ, აი ლადო რომ აწერია, პირველ იმაზე ვიყავი ასული, მაგრამ მაინც ჩამომაკლეს და ფის მეგობრებო და გემშვიდობებით!